Hey, me minda rom gesmonde sami tom gedze khishori dan movedi. Gana movedi khimilit movedi shavebshi chatsmuli poeti. Kartuli hip-hopis damarsebeli shavi printsi sitsotskhleshi proektze mushaobda romlis dasrulebats tragediis gamo ver mokherxta. Fortuna Plus-is menedjeris Rezo Kakulias ideit ki shavi printsis daqebul proekts ftebi sheeskhada masteris dakhmarebit sabolo sakhe miigo. Simghera chemi guli gaqs shen PS production-shi chaitsera. Simgheris aranjirebis avtori Pata Silagadze gakhlavt. Miukhedavad imisa rom shav printsa da masters shoris didi asakobrivi sxoba iqo. Tavad Masteri tulis rom reperebi arberdebian da reps asaki araqs. Chuen shurikas vezaxti chem printsa, shurikas shatseli khona mkholod misamgherebi da anu versi kompletebi meune damezera. Ძალიან საპასუხისმგებლო იყო ესეთ პროექტზე მუშაობა. Ძალიან საპასუხისმგებლო. Სანამ დავიწყებდი ტექსტის წერას, ალბათ ორი ღამე უბრალოდ ფიქრობდი რა თემაზე შეიძლებოდა რომ მემღერა ისე რომ არ დარღვეულიყო სიმღერის შინაარსი და თან სიმღერას რომ მოусმეს მსმენელი მიხვდება რომ ესე კონკრეტული შინაარსი არ აქვს თვითონ შურიკამ რაც ჩაწერა სიმღერა მისამღერი ხო? იქ არ ჩანს ესე კონკრეტულად შინაარსი ესე რომ აი რაღაც ცოტა რთული იყო. უკავშირდი ასევე ჩემს მეგობარს და რეპერს Masters, ყველასთვის ცნობილს და ნუ შევთავაზე რომ აი ეს ეს დარჩა, ძალიან გულით მიუდგა, ძალიან ჩაუჭდა, ძალიან კარგი თვითონ დაწერა კუპლეტის ტექსტებიც და თვითონვე შეასრულა. ასე რომ გამოგვივიდა რა ერთგვარი დუეტი, რომლის ასევე გავაკეთეთ რადიო რემიქსიც. ეს მიღებული ფორმაა მსოფლიოს შოუ ბიზნესში, მინდა ვთქვა, მithumetes პირველში ჩვენნაირი რადიო სადგურების ფორმატისთვის. შეიძლება ვთქვა სიმღერა კეთებოდეს ცოტა ნელი, ან ცოტა სხვა ფორმატის, არა ისეთი რომელი ტენდენციას დღეს არის თქვა საცეკვაო ამ ეტაპზე თელი მსოფლიო საცეკვაო მუსიკაზეა ვიცით გადასული. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ საცეკვაო ერთგვარი საცეკვაო რემიქსი დიპ ჰაუს მიქსი გაგვეკეთებინა რადიო მიქსი. სიმღერაზე ვიდეო რგოლიც გადაღებულია სადაც ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლები და მოქმედი რეპ შემსრულებლები მონაწილეობენ. კლიპი კი გივი მაღრაძემ გადაიღო. ჩვენაც დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა. ჩემი და მასტერის პირველად იდეა იყო რომ ეს კლიპი აუცილებლად უნდა გადაგვეღო ქუთაისში, იმიტომ რომ მოგახსენებ ჩავი პრინცი ქუთაისიდან იყო, იქ დაიწყო თავისი ჰიპ-ჰოპ შემოქმედება და კარიერა და ჩვენი ჩემი და მასტერის ეს იდეა ერთმანეთს დაემთხვა, მაგრამ ამ კლიპში არ არის მარტო გამოყენებული ქუთაისის კადრები, გამოყენებულია თბილისის კადრებიც ასევე და მაყურებელი თვითონ კლიპის სპეციფიკიდან გამომდინარე ნახავს თუ რისით მაგვინდოდა ჩვენ ამ კლიპით. აქვე შეგახსენებთ რომ ტრაგედიიდან დაახლოებით ორ კვირაში მასტერმა კონცერტი შავი პრინცის ხსოვნას მიუძღვნა. სიმღერაში ჩემი გული გაქვს შენ კი შემდეგ სიტყვებს მოისმენთ. თუ მეფეები კვდებიან ბოლოს ეს იყოს პრინცების უკვდავი სონეტი. როგორც ჩანს მეგობრები შავ პრინცს სწორედ ასე ემშვიდობებიან. Jenny Gulli Gakshen, Jenny Gulli Gakshen.